结果拉出来他还是说嘛，不是第二十九，第二十九就好，就不是那个我给他画的，所以是，啊，然后我就是说，我是他的就不到我给他做，他怕那个嘛穿，那是他怕那个穿了不搞大不穿，但是画的是穿的我的衫。ათეულის წელზე მეტია ეს საქმე და გარემო მისთვის მშობლიური გახდა. ეროვნული სამოსის სიყვარულმა შთაგონებები რეალობაში მოაყვანინა და დღეს ამ პატარა სამკერვალოს დიდი დიასახლისია. ჩვენთან ინტერვიუში იმ ქორეოგრაფს იხსენებს, ვინც პირველი ნამუშევარი მოუწონა და წაახალისა იმაში, რომ ეროვნული სამოსის შექმნა მისი ცხოვრების წესი გამხდარიყო. ამ საქმით დაკავებული ვარ დაახლოებით 12 წელია, შეიძლება 14-იც. რა თქმა უნდა, პირველად ეროვნული სამოსით არ დამიწყია, მაგრამ ეს სიყვარული თავიდანვე მქონდა, რომ გამეკეთებია მემუშავე ეროვნულ სამოსზე. და პირველი ქორეოგრაფი, რომელიც მოვიდა და მითხრა, რომ ნანა, შენ ამის გაკეთება შეძლებ, ეს იყო ბატონი გოგი წოწენიძე. გოგისთან დიდი ხანია ურთიერთობა მქონდა, ოჯახებით ახლოს ვიყავით და შემაძლებინა ერთი სიტყვით ბევრი რამის გაკეთება, ბევრი მასწავლა, ბევრი ჩემით ვისწავლე, ხან ლიტერატურით, ხან მუზეუმებში დავდიოდი და ყველაფერი დაიწყო აქედან. შემდეგ იმდენად მოთხოვნადი გახდა ეს ყველაფერი და იმდენად აუღი ალღო, მეც მომწონდა და შემიყვარდა თავისთავად ეს საქმე და თანდათან ახალს და ახალს ვაკეთებთ ყველაფერს. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელი მუშაობთ, დღესაც სწავლობთ, დღესაც ვეძებთ სიახლეებს. ამბობს, რომ საქმე, რომელსაც თანამშრომლებთან ერთად წლებია აკეთებს, საკმაოდ შრომატევადია, თუმცა დღის ბოლოს სასურველი შედეგის მიღებით დაღლაც სასიამოვნო. ამის დათვლა ნამდვილად არ შემიძლია, ეს იმდენად შრომატევადია, რეგლამენტი არა აქვს ნამდვილად. რო გქონია, რომ დაამთავრე უკვე ფორმა და უკვე მზად არის, იმდენი ხელით სამუშაოები აქვს, მერე ალბათ დრო ერთი იმდენი ჭირდება, რაც კერვა ჭირდება, ერთი იმდენი მის გაწყობას და გაფორმება ჭირდება. სიხარულით აღნიშნავს, რომ დროსთან ერთად ეროვნული სამოსით დაინტერესებამ როგორც მამაკაცებში, ასევე ქალბატონებშიც იმატა და თანამედროვე მოდა ეროვნულ ტრადიციულ სამოს ჩრდილს ვერ აყენებს. ყველას ახლა ყოველდღიურ სამოსად ვერ გამოიყენებ, რა თქმა უნდა, მაგრამ სასურველია, რომ რაღაც განსაკუთრებულ დღეებში, რელიგიურ დღესასწაულებზე, დავშვათ შობას, ახალ წელს, ესეთ დღეებში და რაიმე ტრადიციული დღესასწაულები რაც არის, სასურველია ახალგაზრდობამაც და რა თქმა უნდა ყველა თაობის ადამიანმა ატაროს. ერთი კოსტუმი ეროვნული უნდა იყოს ყველა ოჯახში, რომ მეტი დაინტერესება. როცა დავიწყე, მაშინ მხოლოდ ანსამბლები იკერავდა, ქორეოგრაფიული სტუდიები, რომლებიც საკონცერტოდ იკერავდნენ ფორმებს. ეხლა ინდივიდუალურად ყველა ქართველს თითქმის აქვს სურვილი, რომელიც ემიგრაციაშიც ვინც არის, ისინი რო ჩამოდიან საქართველოში, ყველას აქვს სურვილი შეიკეროს ერთი ჩოხა და სადაც წავა წაიღოს და კონდეს მის გარდერობში. ახალგაზრდა მკერავი უკვე წლებია ამ საქმეს ემსახურება. ამბობს, რომ ერთი შეხედვით არც თუ ისე რთული საქმე, საკმაო ძალისხმევას და სიფრთხილეს ითხოვს და უბრალო შეცდომასაც არ პატიობს. ჩვენ ამ მოუჭრით გავაპრიმერგებთ, მე შემდეგ დავხაზავთ და ქულაჯას შედარებით უფრო მეტი დრო ჭირდება. ამას ჯერ შევკერავთ და შემდეგ ხედით, მოვარგებთ ინდივიდუალურად ყველას თავზე. სატყედებს თვითონ დაიმაგრებენ, თითქოს არ ჩანს და არ ეტყობა, მაგრამ მნიშვნელ რაღაცებს პატიოს. ვფიქრობთ, რომ რა კი ეროვნულს ვაკეთებთ აქცენტს, რაღაცა მაინც იყოს გათვალისწინებული ეროვნულის და არ დაიკარგოს ის, რაც ძირითადია და რაღაცა შეიძლება თანამედროვესნი შევიტანოთ შტრიხები, მაგრამ ძირითადი მაინც ეროვნული იყოს გათვალისწინებული. ქალბატონი ნანას სამომავლო გეგმები სამკერვალოს გაფართოებაზე გადის. ოცნების სისრულეში მოყვანის ერთადერთ დაბრკოლებას ფინანსური შესაძლებლობა წარმოადგენს. მინდა კიდევ უფრო უკეთესი მქონდეს ყველაფერი. მინდა ძალიან კარგი ინტერიერი მქონდეს, მინდა რომ გარდერობის არჩევანიც მქონდეს. სურვილი დიდია, მაგრამ რა ვიცი, რამდენად შევძლებთ. ეს მომავლის საქმეა. ეროვნული სამოსის სადარაჯოზე მყოფები მომავალშიც არაერთ ვაჟსა და ქალს ქართულ ტრადიციულ სამოსს მოარგებენ.